ბატონებო და ქალბატონებო, მოგესალმებით ყველას. ყველას, ვინც კი გვისმენთ ტალღაზე, რომელსაც არ დაიდარდო ქვია. დღეს ჩემთვის განსაკუთრებული დღეა. დღე გახლავთ დღეს ჩემთვის განსაკუთრებული, რატომ? ჯერ ეს ერთი, იმიტომ რომ ორ შაბათია ჩვენი გადაცემა. საოცარი და ფანტასტიკური დასახელებით, მაგრამ ყველაზე მთავარი, რისთვისაც ეს დღე დღევანდელი დღე მიყვარს, რომ საოცრად ლამაზი, არაჩვეულებრივი ქალბატონი. მე ესე ვიხსენიებ ხოლმე ყოველთვის მას. ფანტასტიკური მუზა ქართული შოუ-ბიზნესისა, ქალბატონი რუსუდან რუსამორჩილაძეა ჩვენთან სტუმრად. როგორ ახარ ჩემო ძვირფასო? უღრმესი მადლობა წარდგენისთვის, მოწვევისთვის, მაგრამ ძალიან გთხოვ ჩემი შენიშვნა მიიღე, ბევრი კომპლიმენტები არ მითხრა. როგორც შენეს გჩვევია. იცი რა, როგორც ქართ ერთ-ერთ ფილმშია ნათქვამი ბეტა ეგასინიცი აზი. ბეტა я знаю. Это реаджи директор. Лаша. როგორ ახარ მითხარი? შენ თვითონ არაჩვეულებრივი უნიჭიერესო და ჩემო ფავორიტო, არტისტო და მომღერალო. გასაგებია? გასაგებია ჩემო. არ გათვარ, ვემზადები კონცერტისთვის და ესე ეთერიდან ეთერში დაორბივა როგორც. ძალიან კარგი, ამას ამ თემასთან დაკავშირებით ცოტა მოგვიანებით, მაგრამ მე მინდა პირველი, ეს პირველი ნათელი წერტილი, რომელიც შენს ცხოვრებაში იყო, პირველი სიმღერა, რომელიც ქართულ ერს აჩუქე და რომელიცაც მადლიერია ქართული ერი. აუამრავი ვერსია ამ სიმღერის და საიდან დაიწყო ყველაფერი, საიდან გაჩნდა რუსამორჩილაძე ჩვენთვის? Ну, я машина არ ვიცოდი, რომ რაღაცას ერს ჩუქნიდი. ჩემთვის რაღაცებს წერდი. დედაჩემს ვაჩვენებდი ხოლმე ძირითადად ოჯახის წევრებს და იბადებოდა რამოდენიმე სიმღერა 15 წლის ასაკში დავწერე. მაშინვე გრძნობდი, რომ ეს მუსიცირება მიტაცებდა ძალიან. Ну, музыкит ცხოვრობდი მთლიანად, მთელი ჩემი ბავშვობა მარტო მუსიკა მახსოვს და მარტო სიმღერაზე სიარული. ერთ-ერთი სიმღერა, ну, იცი, შენ იები იყო. საოცარი. რომელსაც ახლა ნინო ქათამაძე არაჩვეულებრივად ასრულებს. და ეს სიმღერა მე ნამდვილად არ ვიცოდი თუ ვისი იყო ეს სიმღერა და აი შესრულებას რო უსმენდი, იმდენად მელოდიურია, იმდენად საოცარია, რომ აი მე მახსოვს მანქანაში ვიჯექით, ჩაწერაზე მივდიოდით მე და ბიჭები და ვიკითხე მეთქი, ეს სიმღერა ვისია რო ჩემიაო მითხარი და მართლა არ ვიცოდი დედას გებიცები. ამიტომაც ძალიან დიდი მადლობა ამისათვის. აი ეს რო იქმნებოდა 15 წლის ასაკში, რას გრძნობდა მაშინ რუსამორჩილაძე? რამდენად შეყვარებული იყო? არ იყო შეყვარება? არა, არა. არავით არის შეყვარება. მაშინ 15 წლის ვიყავი. სიყვარულზე არც მიფიქრია, უბრალოდ ძალიან მომწონდა და მიყვარდა როგორც ფოლკლორი, ასევე ამერიკული მუსიკა. ორივეს ერთნაირად ვეთაყვანებოდი და შესაძლოა მე ბავშვობაში ხალხურ საკრავთა ორკესტრში ომარ კელავტრიშვილთან ღეროდი, რა თქმა უნდა, და მე თითქმის ნუ ხვალ აღალი ნათქვამი იქნება, მაგრამ ნუ ძალიან ძალიან ბევრი ქართული ხალხური სიმღერა ვიცი. ეგარ მიყვირს. ომარი ჩემ ბიძა იყო და მისი გაზრდილი ვარ და ესე იგი რაღაცა სინთეზი მოხდა ჩემში, აი ამ ორი დიდი სიყვარულის, ამერიკული მუსიკის და ჩვენი ქართული ფოლკლორის. ვერცერთი ვერ დავთმე, ესე ვთქვა და რაღაცა მე თვითონ ამჩნევდი, რომ როცა წერდი მუსიკას, შიგნით ორივე იდო, ქართულიც და ამერიკულიც. აი ესე დავიწყე ნელ-ნელა და მეგობრებში გავრცელდა ეს სიმღერები, ნუ მე უკვე კონსერვატორიაში ჩავაბარე და მე თვითონ გავაკეთე კვარტეტი და აი ესე მოვდივარ ნელ-ნელა. შემდეგ იყო თბილისო მაიყარყარაშვილის შესრულებით, რომელიც ფანტასტიკური. ეს თბილისო საცაცაცილო ისტორია. ეს თბილისო არ იყო სიმღერა, ეს თბილისო იყო ჩვენი სამეგობროში, ესეთი სუფრასთან როცა ვისხედით, მე მიმაჯენდნენ ინსტრუმენტთან და მე როგორც ესე იგი საცეკვაო მუსიკას რაღაცას ესე ვუკრავდი, ვმუზიცირებდი სხვადასხვანაირად და მაიას მეუღლემ, ისე რომ მე არც მკითხა, წაიღო თინა ნაცვლიშვილთან გაუკეთა ტექსტი და აქცია სიმღერად. მე შანაფიქრში არ მქონია ნამდვილად. ხო, სხვადასხვა მამუკასაც ზუსტად იგივე ვერსია მითხრა მამუკამ აბსოლუტურად, რომ აი ვთხოვეო, რომ აი რაღაც
რაღაცა ვაუ რა кайია რა кайია რა кайია და მე მეძითო გქენიო და თვითონ არისოდა აბსოლუტურად არაფერი და გამოვიდა ფანტასტიკური ჰიტი მაიას მთელი ალბომი აქვს ჩემი უბრალოდ ეს ალბომი არსა და არ ჟღერს და ძალიან გულიმწდება მინდა რომ გავაახლებინო ეს სიმღერები კარგი იქნებოდა რუსა თუ დამრთავ ნებას ნუ ყველაფერი როდესაც შენ აქ ხარ როდესაც შენ თეატრში ხარ ჩვენთან ამ თემაზე აუცილებლად შემდეგ ბლოკში ვილაპარაკოთ ყველაფერი ხდება შენი სურვილიდან გამომდინარე ჯერ ეს ერთი იმიტომ რომ ქალბატონი ბრწანდები და მეორე ეს ერთი იმიტომ რომ საბოლოო შედეგი აუცილებლად ფანტასტიკურია და შედეგიანია მუზის მაგვარი აი მოვიდა და აი ახლა უცებ დავწერ თუ უბრალოდ ხდება ხოლმე დილით აი გასხივოსნება არა დილით ვერ გეტყვი რომ დილით საღამოთიშო ადღისით რა ვიცი დილით მუზებს ძინავ ჩემი მუზები ძალიან ძინარები არის უფრო საღამოს უფრო რაღაც ემოციაზე რაღაც შთაბეჭდილებაზე ან უნდა ავენთო რაღაცა იდეით ამბავზე ამბავზე რა თქმა უნდა კი ბატონო მე ვიცი რომ ერთი მოძალადე გვყავს ჩვენ რომელიც ზალადობს ჩვენზე რომ დაწერე ეს გახლავთ ბატონი დავით დოიაშვილი ტრაფიკინგის მსხვერპლი გახლავართ კი ბატონო ახლა არ გვისმენს ის იმიტომ რომ საქართველოსი არ არის მინდოდა მისი მოწვევა მაგრამ სამწუხაროდ არა ის ისეთია რომ იქაც გვისმენს სად არ გვისმენს ის ყველგან გვისმენს სადაც საქართველოა ნახვამდის პირველი მუსიკლი რომელიც დაიწერა აი ჩვენი კონკრეტულად ჩვენი თეატრისთვის გაყრა რომელიც იყო აი მისი თითოეული ბგერის შექმნის მოწმე ვარ მე პირადად. აი ეს ულამაზესი მელოდიები, რომლებიც იწერებოდა ესე ფირარარა, იარარარარა. აი ესე, აი დედას გეფიცები. აი არ ვიცი. ეს იგი, ну, მე და დოიმ რაღაცნაირად ერთმანეთი ვიპოვეთ, ეს არაერთხელ მithkwams. ჩვენ ნამდვილად ორმა ადამიანმა, ორმა ხელოვანმა ვიპოვეთ ერთმანეთი და გარდა ძალიან ძვირფასი ესე იგი შეგრძნებები სადაც მე დოის მიმართ მაქვს რაც თქვია დიდი მეგობრობა ჩვენ როგორც ორი თავის საქმის პროფესიონალი ჰაი კლასის ну რომელი კლასია არ ვიცი კი ჰაი კლასის მაგრამ ეს არის ჩემთვის უდიდესი ბედნიერება მასთან მუშაობა და მე მეცაც გეტყვი არ გადავაჭარბებ შემიცი ჩემი ხასიათი მე ბედნიერი ვარ თქვენ თეატრში როდესაც რაღაც ახალ პროექტს ვიწყებ მე ვარ სახლში და ლაშა შენ იცი რომ გამორჩეული ხარ ჩემთვის იმიტომ რომ ჩემ სიმღერებს ისე გულით ასრულებ რომ ყოველთვის მე ვეუბნები ხოლმე დოის რომ აი ლაშა ამას სიმღერებს აი ლაშა ამას ლაშა ხო არ იმღერებს ყველაფერს ყოველთვის მეუბნები ეს არის ჩემთვის ბედნიერება, ესე იგი გაყრაც და შეყრაც და თუ ჭკვერად არ მოიქცევით. მაგარი იყო, ძალიან მაგარი. აი, ამიტომ მიყვარხარ. ძალიან მაგარი იყო, ნამდვილად. თუ ჭკვერად არ მოიქცევით? აა, ეგ მე უარესაც დავწერ. უარესაც დავწერ. და არ შეიძლება არაღინიშნოს ქალი, რომელიც აი, რა ვიცი მე, აი მართლა აი სიტყვების წყობით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ პირველია საქართველოში ამ დარგში. ნუ ჩემთვის პირველია ირინა სანიკიძე. ჩემთვის პირველია ესეც ის შემთხვევა, ის ბედნიერი შემთხვევა, როდესაც ჩვენ ერთად გავდივართ ცხოვრების გზას და როგორც ოჯახის წევრები ისე ცხოვრობთ და ისე გვიყვარს ერთმანეთი და თან ერთმანეთს ვუგებთ. ერთნაირი გემოვნება, ერთნაირი აზროვნება, მენტალიტეტი, ბევრი შეხების წერტილები გვაქვს. და ჩემთვის პირველია რა თქმა უნდა ირინა. ჩემთვისაც სხვათა შორის მინდა გითხრა ძალიან ბევრი ლამაზი ტექსტი, რითმული ტექსტი მომისმენია, მაგრამ ისეთი არა როგორც ირინა სანიკიძის ტრინიდან მოდის და ხილიდან. მე უნდა თქვა აუცილებლად, როდესაც იქნება თეატრისთვის, როდესაც კეთდება მუსიკლები, დოის გარეშე არასდროს არ არის. той ყველაფერში ერევა, რა თქმა უნდა, მათ შორის მუსიკაშიც, რა თქმა უნდა და ძალიან ნერვებს მაგლეჩს
ერთადერთი კაცია, რომელსაც ვერ უმკლავდები. არა, ნუ ის რეკავს ესე, რომ ხუთ დღეში მოვდივარ, თან ცუცი ტყვებს ხმარობ ტელეფონში, მაშინებს და მინდა რვა თემა. აჩიკოც კი უძლურია მასთან მიმართ. კი, მთელი ოჯახი უძლურები მას თოე რომ მოდის. Ну, викрибебит ჩვენ სამნი და მიდის მე რამების თენებები და ეს არის ერთი დიდი ბედნიერება. А მე მაქვს ვიდეო ნანახი კონსპირაციული ეს უნდა თქვა და ვერ გავცემ იმ ადამიანს ვინც გადაიღო ეს ვიდეო. აი რაღაცა ვაი მე დოი თავი მткиვა ეს მიდი უცებ სამიერად. დიდი რაღაც აი ძალიან ლამაზი და ის იწერს ეს ვიდეოს ვინც კარგია შემდეგი და აი მოდის და დავიღალე რა ყავა მინდა არა დაჯიქ მოუტანეთ ყავა არაბას ბარაბას შეულებს წვერის გარეში ეგ თქვენ ჩემზე კარგად წიცით კი მაგრამ კენწეროში ყოველთვის ტკბილდება რა თქმა უნდა მე არასოდეს არ მინახავს ადამიანი რომელიც ასე ზრუნავს მეგობრებზე და რა ყველაზე მთავარი კოლეგებზე და რახან დოიზე ჩამოვარდა საუბარი მასაც შეუძლია ტექსტის წერა, როგორც აღმოჩნდა. არაჩვეულებრივად. ყველაფერი შეუძლია, ხანდახან მე რო ვიღლები, იჟდება ინსტრუმენტთან და ის უკრავს და ის მღერის. რა ენაღლება რა, მისთვისა ყველაფერი. და ერთ-ერთი ის ჰიტი, რომელიც შენი შექმნილია, ну, სხვაზე არ ვილაპარაკებ ამ ერთ საათის განმავლობაში და საერთოდ და დოის სიტყვები. სიზმარი, რომელიც ასეთი გემრიელი, აი კარგად გაკეთებული ხუმრობა იყო. მე ესე ვიტყოდი, ბოდიშ სიხტი, ვითომდა ტაჟაღლარი, მაგრამ მართლა ყველანაირ აი ზღვარს გადააჭარბა. ეს ირინა და დოი არიან ერთად. მე მინდა გითხრა, რომ როცა ესე იგი ირინასთან ვიყავით, ისე მახსოვს ამ ტექსტს რო წერდით და იმ ადგილას სადაც ეს სიტყვებია პაჩკა დოლარები, მე ისე კიოდი რომ ეგ არ ქნამეთ კიდე, თავს უნდა ძირ დავწექი და არაო მითხრა. Ну, ან ეს იქნება, ან მე მივდივარო და მე მახსოვს შენი რეაქცია, როდესაც აი ეს პაჩკა და პაჩკა მეთქი რა სიძახი დოი. ხო, თუ არ ვთქვი ტრიუმფში იყო შენი საღამო, ჩვენ გამოვდიოდით და აი შენ კულისებში იდექი და ხალხი იმხობდა ამ სიმღერას და შემომხედი და მე აი ნახე რაზე ცეკვავე. ჩვენთან ძალიან დიდი ბედნიერებაა, რომელსაც ჰქვია ორი სიმღერის პრემიერა. ორივე ვისია არ ვიცი, მაგრამ მაინც. სიმღერა, რომელიც უკვე ერმა შეიყვარა. სპექტაკლი, რომელზედაც დასწრება ძალიან დიდი პრესტიჟია. Ну, ეხლა ჩემ თავზე არ ვილაპარაკებ. ხო, ძალიან მაგარი სპექტაკლია, ძალიან მაგარი დადგმა, ну, მუსიკა ვისია, არ ვიცი. და ასე შემდეგ, და ასე შემდეგ, მაგრამ ყველაზე მთავარი რაც არის, აი ესეთი შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი, როგორც ჩვენი მეზობელი ქვეყნის წარმომადგენლები იტყოდნენ, კარონი ნომერი ამ სპექტაკლში ერთ-ერთ ყველაზე მაგარ სიმღერას აქვს, რომელსაც ჰქვია სოფო დარაგოი. აა, ჩემი საყვარელი სიმღერა. ხო, ორი სიტყვით ამ სიმღერასთან დაკავშირებით. აუ, ესე წრილად ვერ მოგიყვები, ეს ყველაფერი ერთად ხდებოდა. აა, ეს თემა ცნობილი სოფო დარაგოი. ერთად მოგვიდა იდეა, რომ აი ამ ამ თემისთვის ეს თემა შეგვეფუთა, ესე ვთქვათ, და ექსპოზიცია გაგვეკეთებინა, ანუ იმპროვიზაცია და დაუწერე კუპლეტი და ეს თემაც შევცვალე, მაგრამ ნუ ეს სიტყვები ყველა მიცის და დავტოვეთ და ძალიან მუხდება, ძალიან მომწონს ამ სიმღერის არანჟირებაც და შესრულებაც. სხვათაშორის, რა ვიცი, აი თან ხედრა, არ ვიცი დოი ამას ხედავს, არ ვიცი ამას რუსამორჩილაზე კონკრეტული ადამიანებისთვის წერს, თუ აი როგორ ხდება ზუსტად სიმღერა თავის შემსრულებელს რო პოულობს. ხო, აი ეს აუხსნელი, არ ვიცი, თუ ესეა ძალიან სასიამოვნო. მუსიკა რუსამორჩილაძის, ტექსტის ავტორი ორივე ირინა და დოი, ასრულებენ სოფა ფანტასტიკური ქალღმერთი ნიჟარაძე და ისა კუკლიას ვეძახი. ბეგალიკო. ბეგალიკო. ხო, მაგრამ ჩვენ ეჭ კუკლიას ვეძახი. ო, მიჯო. და ასე შევდეგ, ჩემი ძმა კაცი, ჩემი ძმა, ჩემი გულიჩა. ჩემი ბეგალა.